მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემა ცხრილები ტექსტ რედაქტორში დღესაც ვაგრძელებთ ცხრილებთან მუშაობას. შეგახსენებთ, რომ წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლეთ, როგორ ჩავსვათ ცხრილი ტექსტურ დოკუმენტში. ჩანართიდან insert უნდა ავირჩიოთ ღილაკი table. ამის შემდეგ ავირჩიოთ სტრიქონების და სვეტების რაოდენობა, რა თქმა უნდა სასურველი რაოდენობა, და ერთი დაწკაპუნებით უკვე გვექნება ცხრილი დოკუმენტში. ასევე ვისწავლეთ, როგორ მოვნიშნოთ სტრიქონი. იმისათვის, რომ მოვნიშნოთ სტრიქონი, საკმარისია, რომ კურსორი მივიტანოთ ცხრილის გარეთ სასურველ სტრიქონთან და ერთხელ დავაწკაპუნოთ. მაგალითად, მეოთხე სტრიქონი მოვნიშნე, ან პირველი. ასევე ვისწავლეთ, როგორ მოვნიშნოთ სვეტი. შესაბამის სვეტთან მივიტანოთ კურსორი, კურსორის ფორმა შეიცვლება, როგორც ხედავთ, შავი ის არის გამოჩნდა ქვემოთ მიმართული და ერთხელ დავაწკაპუნოთ. შეიძლება მოვნიშნოთ სხვადასხვა სვეტები. ასევე წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ, როგორ მოვნიშნოთ ცხრილი, ანუ ყველა უჯრა. შესაბამის ღილაკზე უნდა დავაწკაპნოთ, ეს არის მარცხენა ზედა კუთხეში ღილაკი, ხედავთ. ამ ღილაკზე დაწკაპუნების შემდეგ მოინიშნება მთლიანად ცხრილი. ასევე წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისწავლეთ, როგორ ჩავსვათ ახალი სტრიქონი. შესაბამისი სტრიქონი მოვნიშნოთ, ეს არის მაგალითად მეორე, რომლის ზემოთ უნდა ჩავსვათ ახალი სტრიქონი. layout ჩანართიდან ავირჩიოთ ღილაკი insert above, ღილაკზე ნაჩვენებია, რომ ახალი სტრიქონი იქნება ჩასმული მონიშნულისგან ზემოთ. დავამატე ერთი სტრიქონი. ასევე სვეტის შემთხვევაში სვეტი უნდა მოვნიშნოთ. თუ ვამატებთ სვეტს მარცხნივ, ვირჩევთ ღილაკს, ბრძანებას insert left, თუ ვამატებთ მარჯვნივ insert right. შევადგინეთ წინა გაკვეთილზე გაკვეთილების ცხრილი და ასევე ვისწავლეთ, როგორ გავაერთიანოთ უჯრები. მოვნიშნე მაგალითად პირველი სტრიქონი და ყველა უჯრა ამ სტრიქონში უნდა გავაერთიანო. ეს შეიძლება შევასრულოთ ბრძანებით merge cells და შემდეგ შევიტანოთ მაგალითად სათაური. წინა გაკვეთილზე, როგორც გითხარით, შევადგინეთ გაკვეთილების ცხრილი. დღეს ჩვენ შევადგენთ შემდეგ დოკუმენტს. როგორც ხედავთ, ეს დოკუმენტი ცხრილს შეიცავს და ცხრილის უჯრებში ჩასმულია სურათები. წინასწარ სურათები მე მოვათავსე დესკტოპზე, ერთ-ერთ საქაღალდეში, აი ამ საქაღალდეში. და დავიწყოთ. პირველ რიგში კურსორი მოვათავსოთ იქ, სადაც უნდა ჩავსვათ ცხრილი. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, ჩანართი insert, ღილაკი table. დაგვჭირდება სამი სვეტი და ერთი სტრიქონი, 1 2 3. აი ესეთი ვარიანტი ავირჩიოთ. შემდეგ გამოვიყენოთ ცოდნა, რომელიც წინა გაკვეთილზე მივიღეთ, ანუ დავამატოთ სტრიქონი. რა თქმა უნდა, მოვნიშნოთ ამ შემთხვევაში ცხრილი და insert below. დავამატეთ სტრიქონი. შემდეგ მოვნიშნოთ პირველი სვეტი. გავაერთიანოთ ეს ორი უჯრა, მონიშნული ორი უჯრა, ბრძანებით merge cells. შემდეგ მოვნიშნოთ შემდეგი ორი უჯრა. გავაერთიანოთ ისევ ბრძანებით merge cells. და ბოლო უჯრა უნდა დავყოთ. Ну, პირველ რიგში მე გავადიდებ ცხრილს, რომ ისეთი ფორმა იყოს, როგორც ხედავთ, უკვე გავს ზედა ცხრილს, მაგრამ აი აქ შუაში უნდა ჩავსვათ ერთი ხაზი. ესე იგი, უჯრა მოვნიშნე. და უნდა დაყო. უჯრის დაყოფა ხდება ბრძანებით split cells. მე მჭირდება ამონიშნული უჯრის ადგილას, რომ იყოს
ერთი სვეტი, ანუ აქ ერთიანი, შევიტანე და ორი სტრიქონი. რადგან აი აქ უნდა გამოჩნდეს ხაზი შუაში. კი ბატონო, გამომივიდა. ზუსტად ისეთი ფორმატია, როგორც ზედა ცხრილი. აი ამ ხაზს ოდნავ გადმოვიტანზევით და შევიტან ინფორმაციას. აქ საქართველო. ეს ტექსტი, რა თქმა უნდა, უნდა გავამუქო. ვიცით, ბრძანება Bolt. ეს ტექსტი რო იყოს უჯრის ცენტრში, ჩანართიდან layout virchev ბრძანებას Aligon Center. რა თქმა უნდა, შეგვიძლია კიდე გავადიდოთ შრიფტის ზომა. შემდეგ დედაქალაქი თბილისი. გავამუქოთ სიტყვა დედაქალაქი. შეიძლება ასე კონტექსტური მენიუ გამოვიძახოთ და აქვეა ღილაკი Bolt. ახლა ჩავსვათ სურათები. Insert picture. კარგად ნაცნობი ღილაკი picture. როგორც გითხარით, საქაღალდეში უკვე მოვათავსე წინასწარ სურათები. დესკტოპზეა ჩემი საქაღალდე. ცხრილები. აი ესეთი საქაღალდეა. ავირჩიე სასურველი სურათი და რა თქმა უნდა შევამცირებ ზომას. ეს სურათი რო იყოს უჯრის ცენტრში, ისე ვიყენებ აი ამ ფილაკს. ერთი სურათი უკვე ჩავსვი, ეხლა რუკა უნდა ჩავსვა აქ. ისე insert picture. საქართველოს რუკა. შევამცირებ ზომაში. და რა თქმა უნდა უჯრის ცენტრში მოვათავსებ. და დროშა და გერბი. ერთ უჯრაში ორი სურათი. კურსორი სასურველ უჯრაში მოვათავსე. ვირჩევ, ხო, ერთი სურათი ყოფილა. დროშა და გერბი. და აქაც შევამცირებ ზომას სურათის და მოვათავსებ უჯრის ცენტრში. ესე იგი გამომივიდა ზუსტად იგივე, როგორც პირველი ცხრილი, იგივე. უბრალოდ მოდით გავაფორმოთ დიზაინი, ესეც წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ. მოვნიშნე ცხრილი, როგორც ხედავთ, მარცხენაზე და კუთხეში დავაწკაპნე შესაბამის ღილაკზე და მივანიჭოთ ერთ-ერთი სტილი. Ну, იყოს ეს. ესეთი. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ეს სურათი იქიდან გამომდინარე, რომ სტილი შევცვალეთ, გადავიდა ზევით, ანუ უჯრის ზედა კიდესთან არის და ისე გამოვიყენოთ ეს ბრძანება. მოგვიწევს. შეიძლება ცხრილი მოვნიშნოთ და ერთხელ გამოვიყენოთ ეს ბრძანება. კი ბატონო, ცხრილი მზად არის. და გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე. შევადგინოთ ცხრილი. აი ესეთი ცხრილი. და ჩავსვათ სურათები. ამ შემთხვევაში დამჭირდება მაგალითად სამი სტრიქონი და სამი სვეტი. სამი სვეტი გავირჩიე და სამი სტრიქონი, მაგალითად ასეთი. მოვნიშნე პირველი სვეტი და ბრძანებით merge cells გავაერთიანე უჯრებს. შემდეგ მოვნიშნე მესამე სვეტი და ბრძანებით merge
ცელს გავაერთიანებ უჯრებს. მე მგონი ყველაფერი უკვე მზად არის, დარჩა რომ ჩავსვათ სურათები. ამ შემთხვევაში ჯერ მივანიჭებ ერთ-ერთ სტილს, იყოს მაგალითად ისევ ეს. გავადიდებ ცხრილს. ახლა უკვე შემიძლია შევიტანო ინფორმაცია. რა თქმა უნდა, უჯრის ცენტრში ან თავიდანვე შეგვიძლია მოვნიშნოთ ცხრილი და ყველა უჯრაზე ავირჩიოთ ეს ბზანება. კი ბატონო, დედაქალაქი ვაშინგტონი. სიტყვას დედაქალაქი და სამი სურათი უნდა ჩავსვათ. დროშა, ამერიკის დროშა, შევამცირებ ზომაში. მეორე სურათი ჩავსვათ თავისუფლების ქანდაკება, შევამცირებ ზომაში და რუკა. ჩემი ცხრილი მზად არის. როგორც ხედავთ, შემიძლია შევინახო ეს დოკუმენტი. გავიხსენოთ ფაილ, ბზანება save-ს. თუ დესკტოპზე გვაქვს ჩვენი საქაღალდე, ავირჩიოთ ბზანება desktop. ვიპოვოთ ჩვენი საქაღალდე. ჩემი საქაღალდე არის მე-5, მე-6 კლასი. მივანიჭოთ სახელი, მაგალითად ცხრილები და save ღილაკზე დაწკაპუნებით შევინახოთ. მადლობა ყურადღებისთვის.